ჩემი ქმარი არის კიდე ცუდად. ამჟამთან ინფარქტი გადაიტანა, გულის ინფარქტი. ის ფარმაციის მოუტანი ირმასთან. ორჯერ ვარ მისული განცხადება სამაწენებს. არ გეკუთი, მაღალი ქულა მამივით. ისეთებს აძლევენ გომურში საქონელი არ ეტევათ. ორი მანქანა კარებზე უყენიათ, ყოველ კვირას შეშას აიყიდა, მე კიდე ამჟამთან. უცაცხლოში ვიყავდა, შეშა არ ამქონდა. ისეთი გაჭირებული ვიყავ. იყენია და რატო არა ყავის საქონელი ერთი მიპასუხე. აა შენას შეზე ვლაპარაკობ, შენ დაგასახელე. თუ რა არის ვერ ვარ. ვინც გინდა იყოს? რა გინდა? ვინც გინდა იყოს მე ჩემ თავზე მაგრამ შენ შვილსაც ხვი შვილებზე ნაკლები ჯანი აქვს რა 24 საათი ბირჟაზე ზის. ხო. ბირჟაზე ზის თუ შენი შვილი აღარ ამჭდარა აი ბირჟაზე? ბირჟაზე ზის სამაგეროთ მე ყურებანდი აქ კიდე ერთი ჩემთან არისო შრომობ იმას არისო ჩემთან თამრიკო და მე ვიყავი გაჭირ მე ვარ გაჭირებული და მე ჩემ თავზე მაქვს ლაპარაკი და მე შენი სახელი მე მგონი არ დამისახელებია გაიგე დავასახელე თუ რა შენ მე გეწუმე მე ყველა სახელი რომ იყოს შენ მაგარმა იმიტომ ყველამ უნდა იშრომოს და მარტო მთავრობის შეიმაზე გამოგზავნილ კაპიკებზე არ უნდა იყოს შეხედული ხო მე რა შემიძლია შრომო და მე მგონი ჩემზე მეტად შენ ვერ აშრომო აი ამ შეხვედრის შემდეგ იქ რაც მოხდა იმ იოსები რიგიშვილი იოსების ბიჭს მიუტანია ჩემ ბიჭისთვის ამბავი ბიჭი გამოვიდა და ახენი ბიჭი იყო ნასვამი? ჩემი ბიჭი ნასვამი იყო. თამრიკო ძალო, მე შენ რამეს გიშლიო, მე შენ რამე დაგიშავე, რატო არ დაგვანებებ თავსო? და გაგვანებებო, აი თავიდან იდე ეგრე იყო. აუყვიდა ეს კარბატონი გენაცვალი, ისეთნაირად არ. აი როგორ გამოვასახელო? მე შენაირებს ესე უშვებიო, აი თქვენ დაფიქდი და მე მიხვდებით, რომ რაც სიტყვებით უცხრა და გამოიწვია და დაუწყო გინე. ჩავედით იქა, რომ მეუთხარო, გამოიტანე ინ განცხადება, არ დააჭერინო მეთქი რაღაცა იბიჭსა და იმისთანაც ცუდი სიტყვებით გამოგვივარ და საცემლენადა ციციაჩვენ. ანუ იმ ქალის შვილი. კი, ხმარი და შვილი გამოცვიდნენ და იმისთანაც სიტყვებით გვაგინეს, რომ რა. გამოიძახეთ მილიცია, მე დილითა რა დროსაც ეგ მოხდა, არ მოვიდა არავინ. მე კიდე დავრეკე და მოხდი თბილისის ხაზზე და იმად გამოგზავნეს. მოიტრე მილიცია უთხარ და ჩასულან გაფრთხილება მიუცია და ჩემი ქმარი პირდაპირ მილიციაში გადაიყვანეს იმათ კიდე გაფრთხილება. დააქნა გაუჩვა ხალხი. ესეთი ნახასუთებში დააკავეს ფორგამიშვილი და ამასთან დაკავშირებით მომინტერესებს აუდიოზე არის და მიმართეთ სამინისტროს პრესას ანუ არ არის საქართველოს არა ჩვენ პასუხს არ მაინტერესებს, იმიტომ რომ სიტყვები შეურაცხყოფის გამო ფეხზე მე გოგონასა და არ მაინტერესებს. დაუჭირეს ხმარი თვალს. მე და ჩემთვის რო ისა რა ქვია შეურაცხყოფ არისო, მე რო ფეხზე მიარი. იცით რა ფიზიკურ შეურაცხყოფას ქონდა ადგილი? ეგ მაინტერესებს იყო ფიზიკური შეურაცხყოფა. მე თქვენ არანაირი ინფორმაციას არ გაძლევთ. რატო? იმიტომ რომ მე რა მაწყობს.